ოკუპანტების კიდევ ერთი სამიზნე შავიზღვისპირა ქალაქი ოდესაა, თუმცა ამ დრომდე აგრესორს ქალაქის მიმართულებით რაიმე სერიოზული ქმედება არ განხორციელებია. ჯერჯერობით საოკუპაციო ძალები ხერსონთან ახლოს და ოდესის მიმართულებისკენ მდებარე მიკოლაევს უტევენ. ისთვის აფეთქებების ხმა მშვიდობიან მოსახლეობას არ აქვს გათბობა წყალი და ელექტროენერგია. მტერი ქალაქის ალყაში მოქცევა ცდილობს. ამ ფონზე და ამ პირობებში მუშაობს იმედის გადამღები ჯგუფი, რომელიც მოვლენების ეპიცენტრშია. რუსა შელია გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. რუსა, რა მდგომარეობა ახლა ქალაქში და როგორც ვიცით, მიკოლაევის სამხედრო საოლქო ადმინისტრაციის მაღალჩინოსანსაც გაესაუბრე, რას ამბობს ის? საღამშვიდობის ლევან. სულ ცოტა ხნის წინ მიკოლაევის ოლქის ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა ვიტალი კიმმა გავრცელა ინფორმაცია, რომ ყირიმიდან აფრინდა რამდენიმე მოიერიშე თვითფრინავი, თუმცა მათი მიმართულება გაურკვეველია. ჩვენ ვიმყოფებით დიახ მიკოლაევში, რომელიც სწორად აღნიშნე, რომ არის ერთგვარი ბარიერი ოდესის მიმართულების გზაზე. დღეს ქალაქი მიკოლაევი კარგად რომ წარმოვიდგინოთ თუ რა მდგომარეობაშია. მის ყველა შემოგარენში, გარეუბნებში მიმდინარეობს საკმაოდ ინტენსიური დაპირისპირება რუს საოკუპაციო ძალებსა და უკრაინელ სამხედროებს შორის. დარჩენილია მხოლოდ ერთადერთი გასასვლელი ქალაქიდან და ეს არის ოდესის მიმართულება. სწორედ იმიტომ არის ასე მნიშვნელოვანი და ითვლება ფრონტის წინა ხაზად ქალაქი მიკოლაევი, რომ არ მოხდეს ქალაქში შემოსვლა რუსი სამხედროების და შემდეგ უკვე გზის გაგრძელება ხმელეთიდან ოდესის მიმართულებით. დღეს ჩვენ დიახ ვესაუბრეთ მიკოლაევის სამხედრო ადმინისტრაციის ხელმძღვანელის პირველ მოადგილეს, რომელსაც ბუნებრივია ვკითხეთ, თუ რა მდგომარეობა ქალაქის ცენტრიდან 12 კილომეტრში გარეუბნებში, სადაც ინტენსიური დაპირისპირება მიმდინარეობს. მან გვითხრა, რომ ქალაქის მისადგომებთან ბევრად მეტი მსხვერპლია მშვიდობიან მოსახლეობაში, ვიდრე უკრაინელ სამხედრო ძალებში. ქალაქის შემოგარენში რუსულ ბლოკპოსტებზე ვითარება იცვლება. ახლა ქალაქ მიკოლაევში ჩვენ უკვე გვესმის აფეთქებების ინტენსიური ხმა. დღეს უკრაინის სამხედროებმა რუს ოკუპანტებს ქალაქის გარეუბნებიდან უკან დაახევინეს. ვითარება უკეთესია ვიდრე გუშინ, მაგრამ ეს არ გამორიცხავს ქალაქის დაბომბვის შესაძლებლობას. ჩვენ ახლაც გვესმის დაბომბვის ხმები. მე ახლა ყურადღებას გავამახვილებ იმაზე, რომ მშვიდობიანი მოქალაქეები უფრო რთულ ვითარებაში არიან, ვიდრე სამხედროები. მშვიდობიან მოქალაქეებში უფრო მეტი მსხვერპლია. ოკუპანტები მშვიდობიან მოქალაქეებს ეომებიან, რასაც ჩვენ ამ დღეებში ვადევნებთ თვალს. ჩვენ მომავალ დღეებში გამარჯვების მოლოდინი გვაქვს მიკოლაევში უსაფრთხოების კუთხით. ნამდვილად არის კითხვები, ოდესის მიმართულებით გადაადგილება კი ისევ შესაძლებელია. ვერ გიპასუხებთ, გაგრძელდება თუ არა მიკოლაევის ოკუპაცია, თუმცა მასობრივი ევაკუაცია არ მიდის. ვისაც აქვს სურვილი, მოქალაქეები მიდიან ოდესის მიმართულებით, რაც უფრო უსაფრთხოდ ითვლება. მიკოლაევის სამხედრო ადმინისტრაციის ხელმძღვანელის პირველ მოადგილესთან ჩვენ ბუნებრივია ვისაუბრეთ ასევე საქართველოსთან დაკავშირებით. მან კიდევ ერთხელ გამოუცხადა და გადაუხადა მადლობა საქართველოს იმ ხარდაჭერისთვის, რასაც ომის დაწყების დღიდან იჩენს ჩვენი ქვეყანა უკრაინის მიმართ. საქართველოს ძალიან დიდი მადლობა. მადლობა ყველას, ვინც გვეხმარება რთულ დროს. საქართველო და ასევე სხვა ქვეყნები გვეხმარებიან, რომ ყარად ვიდგეთ. ბევრად მძიმე მდგომარეობა გვექნებოდა, რომ არ გვეხმარებოდნენ. გვესმის, რომ ომი და ოკუპაცია არ არის გამოსავალი. კიდევ ერთხელ მადლობა დახმარებისთვის. რაც შეეხება ქალაქის ცენტრში არსებულ ვითარებას, როდესაც ჩვენ ჩამოვედით ქალაქში ორი დღის წინ, მე გიყვებოდით, რომ ძალიან ბევრი ბლოკპოსტი ხვდებოდა თითქმის ყველა ქუჩაზე და ძალიან ახლო პერიმეტრებში, თუმცა დღეს შევნიშნეთ, რომ ამ ბლოკპოსტების უმრავლესობა თითქმის მოხსნილია დღეს ქალაქ მიკოლაევში და როგორც აქ უკრაინელმა სამხედროებმა და ბუნებრივია ამას კამერის წინ არ გვეუბნებიან, გვითხრეს, რომ ძირითადი ძალა უკვე გარეუბნებშია გადაყვანილი. ასევე მნიშვნელოვანი დღე იყო იმ ხრივაც, რომ შევნიშნეთ, რომ ჯიხურების ის ნაწილი, რომელიც ჯერ კიდევ ღია იყო ქალაქში, მათი უმრავლესობა დღეს უკვე დაიკეტა. ასევე მოქალაქეები გვიყვებიან იმასთან დაკავშირებით, რომ გარკვეულ პროდუქტებზე უკვე არის დეფიციტი, თუმცა საკვების პრობლემა ჯერჯერობით ქალაქში არ დგას. ჩვენი ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ პირველად აუცილებელი პროდუქტი გვქონდეს. ერთ ადამიანზე 2 კილო შაქარს გვაძლევენ, ვყიდლობთ ფქვილს, მარილს. საკვების პრობლემა აქ არაა. მე და ჩემი ოჯახი ქალაქის შემოსასვლელიდან ცენტრში გადმოვედით. იქ საკვები პროდუქტის დეფიციტი იყო. გამუდმებით ისროდნენ. აქ შედარებით სიმშვიდეა.
მაღაზიებში დიდი რიგებია ხალხს, დიდხანს დგომი შეშინია, თუმცა დიდი დეფიციტი პროდუქტების მაინც არა. ადგილობრივი ხელისუფლება ზრუნავს მოსახლეობაზე, მადლობა მათ ამისთვის. პროდუქტები ზოგ მაღაზიაში გაძვირდა, ზოგში არა. არც ისე დიდი დეფიციტია საკვების. მაგალითად, ფაფა ვიპოვე მაკარონიც, მაგრამ ეს ხომ ნორმალურია დაბომბვის და არსებული მდგომარეობის პარალელურად. Უკრაინის მთელ ტერიტორიაზე სულ რაღაც 20 წუთში უკვე დაიწყება კომენდანტის საათი. დღეს ჩვენ დილით გვესმოდა განგაშის გამაფრთხილებელი ხმები, თუმცა მთელი დღის განმავლობაში ჩვენ ეს განგაშის ხმები უკვე აღარ გამეორებულა და აღარ გაგვიგია. ჩვენ რჩებით ქალაქ მიკოლაევში და მოვლენათა განვითარების შესახებ უნებრივია შემდგომ დღეებშიც მოგაცვდით დეტალურ ინფორმაციას. დიდი მადლობა რუსა, ეს რუსაშელია იყო ჩვენი გადამღები ჯგუფი რუსაშელიას და გოგაწულაიას შემადგენლობით. კვლავ რჩებიან მიკოლაევში და დიდი მადლობა თქვენ, თქვენი სამსახურისათვის, თავებს დაუფრთხილდით.